გამარჯობა. და გამარჯობა, მოგდი. ეხლა რა პრობლემა მაქვს მე? მართვის მოწმობა დავკარგე და რა ვქნა? უნდა იპობოთ. ა, ჩვენ მადლობთ, მაგრამ ა, გასაგები, ეხლავე მართვის მოწმობა დაკარგეთ, ხო? იცით რა ქენით? შემოსასვლელში გაიხედეთ ეგეთ მაღალი ბიჭირო თვალები აქვს გადმოქაჩული, დიდი თვალები. ხო, დიახ. აი მაგასთან მიდით და გაპოვნინებთ. ზურა დააძევნი რესადმე ბუჩქებში ეგდება ან სადმე ბალახი. ხო, კარგი, მადლობა. ხო, აი მაგასთან მიდით. გამარჯობა. გამარჯობა. ნომერი მინდა თქვენთან ავიღო. ოღონდ ერთი შეკითხვა მაქვს. აი მაგალითად ესეთი ნომერი ჩიტოვიჩი. ჩიტოვიჩი გინდა. ჩიტოვი ანდა ჩიტოვიჩი. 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 ეს ნომერი ხო პრობლემა არ იქნება? არა, არა. და აქვე მიპასუხეთ რა დამიჯდება ეს ნომერი? 10000 ლარი. 10000 ლარი. არ არის პრობლემა. 10000 ლარს გადავიხდი, ფული მოტანილი მაქვს. ჩიტოვიჩი. დიახ, ჩიტოვიჩი. 10000 ლარი, ხო? Всё, ესე იგი, რამდენ ხანში იქნება მზად? 1 საათი. უშენ გენაცვალე, ჩიტოვიჩი. რომ მივარტყამ ჩემ მასკვის. აი, ნომერს. აი, გაბზიალებული გუტკა მასკვიჩი მყავს. ჩემნაირივი მანქანა ვის ეყოლება რა ნომერი? გამარჯობა. როგორ ახარ? დავი, შე. რატენი, აი, იგენა მე. ავიღე ჩიტოვიჩი. ხო. უნდა მივარტყა ჩემ 1 საათში იქნება მზად. გუტკა მასკვიჩი ყავს. ე, გუტკა ბზიალებული შეცმობას. სან შენ აიღე. ეცავიღე ნომერი, აი. ვა, ხე და საღულ მალადეც. ვაჟა ილია აკაკი. გუკა და galaktion. ვაჟა ილია აკაკი, გუკა და galaktion. ბიჭო, რაღაცა აქ ზედმეტია. ეს galaktion ვინ არის? მე ვარ galaktion. აჰ, galaktion. ისულ დაბავისდო. აა, დაგავიხნა. სადვე ხარ გაჩერებული? რა ვიცი რა? ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი. წამოდი, ერთი აღიხსნი ახლავე. ისა, გამარჯობა, გენაცვალე. მართვის მოწმობასთან დაკავშირებით მაგ პრობლემები და შეგვიდა გამოვცვალო. ა რას ნიშნავს პრობლემები გაქვს? პრობლემები მაგ სერიოზული და მინდა რომ გამოვცვალო. დიახ, რა რა პრობლემები? რა პრობლემები და პატრული რომ აჩერებს? საბუთს რომ თხოვს? არ მოსწონთ ხან თავში მირთხავენ, ხან საყვედურს მეუნებიან. არ მოსწონთ ვადა ახასული, აბაგასაც არ მეუნებიან. კონკრეტულ პასუხს არ მაძლევენ. მაჩვენეთ მართვის მოწმობამ და ნახოთ რა აქვს. აი. ეს არის თქვენი მართვის მოწმობა? ჩემი საკუთარი, აბაი ხო. ჩემ ყველაფერს სურათით დაბადების. ეს არის ჟურნალი. ჟურნალია ეს. თან წინა წლის არის საერთოდ. მოიცა რა არის? ჟურნალი არ არის ეს მართვის მოწმობა. იყოს აქ მე გადავხედავ. ესე იგი, ჩემი ცოლი რომ მეუნებოდა რომ ის ჟურნალი. სწორად გეუბნებოდა. არა, არ არის მართვის მოწმობა, ჟურნალია ეს. მართვის მოწმობა უნდა აიღოთ. მოიცა საბარებული რა თქვენ გამოცდა თუ რა? რასლაბა ეს რო ავიღე, აბა? არა, გამოცდა უნდა ჩააბაროთ ხელახლა. სერიოზული გამოცდა ჩავაბარე. ხო და უნდა ჩააბაროთ კიდევ. კარგი. რა რა გქნა? საკითხები უნდა ვისწავლო, რა უნდა? დიახ, რა თქმა უნდა. სად მივიდე, რა გავაკეთე? აქ მომბრძანდით, ახალი საკითხები დაემატა და რა და რა საკითხები დაემატა? ახალი აქ სხვადასხვაშორის ჩანიშნული გვაქვს საკითხები, ესე იგი. Opel-ის და Ford-ის შედარებითი დახასიათება ეს საკითხია, ახალი დამატებული ხიდ ჩატეხილობის პრობლემა ჯიპებში. დაიმახსოვრეთ, ქალთა სახეები მარკეტებში და თავისუფალი თემა არის შავი BMW, როგორც ასეთი. მაგას აუცილებლად. კი, კი, ვისწავლი ყველას. ეს აკეთებ დაემასა, ბევრი არ არის. დის მინდა კიდე. ეზოს გადაფორმება მინდა, რაღაცა პრობლემა მაქვს ჩემ მეზობელთან და მინდა რომ გადავიფორმო და აწყნარდე ასე დავში. არა, პრობლემა მეზობელთან სხვა საქმე, მაგრამ ეზოს ჩვენ ვერ გადავაფორმებთ. აქ არ ხდება. ეზოს გადაფორმება ჩვენთან არ. არა. აბა რა ვქნა ხა, როგორ მოვაგვარო. გეტყვი. იერაღის გადაფორმება არის თქვენთან? Ну, შეგვიძლია, დატოვეთ. აკ აკ უი. აგერ გადამიფორმეთ ეს? დიახ. და რო გადამიფორმოთ, მე თვითონ მივხედავ მაგ საკითხს, მოვაგვარებ და ის ავტომატურად გადმოვიფორმებ ჩემ ეზოს და დავიტანე. მოვაგვარებ. ეს შენ მაგ დამახსოვრე ხალხს. მოგესალმებით. თქვენ საპატრულო პოლიციას და თვითონ ამ შენობას ობიექტურად ჩვენს მოგესალმებით. ობიექტურად მივესალმები. არავით არის სხვა აზრები არ იქნება. მოდი ესეთი რაღაც მაინტერესებს. პრავა კი არა და ბოდიში. მართვის მოწობა მსურს რომ ავიღო თქვენგან. ხო. სხვაგან ვერ აიღებთ ისედაც. ნომერიც მინდა თან. ხო, ანუ ავტომობილით მოყვანილი ხავთ, ხავთ ავტომობილი. არა, ავტომობილი არ მყავს.
ვეც ავტომობილი ნომერი და მართვის მოწმობა მინდა ერთად რომ ავიღო. მართვის მოწმობა შეიძლება, მაგრამ ნომერს როგორ აიღებთ ავტომობილი თუ არ ახავთ? ანუ ჯერ რა მოხდა, როგორ ავტომობილი უნდა იყიდოთ? ავტომობილი უნდა ვიყიდო და შემდეგ ნომერს. ესე იგი რა გამოდის, რომ ესე იგი ჯერ ავტომობილი? ხო, რა სხვა რა გამოდის, ავტომობილი იყიდეთ, მობრძანდით და აიღეთ ნომერი. შემდეგ ავიღეთ ნომერს. მართვის მოწმობას პირდაპირ ვერ აიღებთ, უნდა ჩააბარდო გამოცდა. კარგი, ავიღე ნომერი დაუშვათ, ხო, მერე? შემდეგ ამ ნომერს დააყენებთ თქვენს მანქანაზე. კარგია, მერე რა ხდება? პროცედურა მაინტერესებს. შემდეგ გამოცდას ჩააბარებთ და ავტომობილი, რომელზეც გაქვთ აღებული ნომერი, უკვე ივლით იმ ავტომობილით. კარგი, მერე რა ხდება? ეს გავაკეთე, კარგი. რა ხდება? მაინტერესებს თქვენი ობიექტური მაზრი, მაინტერესებს რა ხდება მერე დაუშვით. ესე იგი ავტომობილს აიღებთ, ყავს ნომერიც ავიღე, მართვის მოწმობა აიღე. არაფერი არ ხდება, რა უნდა ხდებოდეს? ავსიო, ეს ამით დამთავრდა. ანუ ეს ერთი ხელის მოსმით დაამთავრეთ ჩემი ცხოვრება. რა რა გინდათ, რომ ესე უცბად გადამიწყვიტეთ ყველაფერი? რა გადაგიწყვიტეთ ეხლა თქვენ? ვერ გავი ვინ მოხცათ უფლება, რომ ჩემს ცხოვრებას ესე უცბად? რა გადაგიწყვიტეთ ეხლა თქვენ? სამი და მერე რა ინტრიგანი ხართ ვიღაც შემოსული ეხლა რა? ინტრიგანი ხართ ვიღაც შემოსული, გეუბნები, ნომერი თუ გინდა, უნდა ყავდეს ავტომობილი. მართვის მოწმობა იმიტომ გინდა, რომ ამ ნომერიანი ავტომობილიც იარო. მარტომობილიც გინდა, მარტის მოწმობაც გინდა, ნომერიც გინდა და ნუმიშრი ნერვებს. ნერვები გეცნება. ნომერი, ავტომობილი, მარტის მოწმობა, ავტომობილი, ნომერი, ავტომობილი, მარტის მოწმობა, ნუმიშრი ნერვებს. ნერვები აგეშალოთ. ნუმიშრი ნერვები. კარგია, ძალიან კარგი, მადლობთ, ძალიან კარგი. აი ეს გამეხარდა, რომ ნერვები მოგეშალათ. ძალიან გამიხარდა. კარგი, დღეს ვიმ გავანწარო კიდე. ვის მოუშალო ნერვები? თქვენ საჯარო რა ეს დღე იქნება? გაიწრია კიდე. გამარჯობა. უფ. გისმენთ? ნომრები აქ არის, ხო? ეს რა ნომერი მომეცით? ვერ გავიგე რა არის? რა ნომერი? არა, რა ნომერი? რა პრობლემაა? რა ნომერი მომეცით? ერთი წამი დავწყნარდე, ცოტა. დავწყნარდით, ისე ვაღელდებით. გისმენთ? რა ნომერი? ეს რა ნომერი მომეცით, კაცო, რა არის? რა ნომერი? არსად არ იჭერს, ვერავინი ვერ მირეკავს. რა ნომერი მომეცით ეს რა არის? ბიჭოს ფინეში არ იჭერს, გურჯაანში არ იჭერს, არც არ იჭერს. რა ნომერი მომეცით ეს რა არის? ბიჭოს რას ნიშნავს არ იჭერს, კაცო? ვერ რა ნომერი გინდა? არ იჭერს, არა, ვერავინ ვერ მირეკავს. რა თქმა უნდა, ეს ნომერი, კაცო? რაღაცა გეშლებათ, რა გნებავთ თქვენ? რა, რა გინდათ? ნომერი მინდა, ნომერი. რა ნომერი გინდათ? რა? წესიერი ნომერი. კი ბატონო, თქვით თუ არის ეს ნომერი თავისუფალი, აიღებთ. რატომ ყველის? 877 10 10 10 მომეცი. გამოუშვი. აქ სხვაგან ხართ ეხლა თქვენ, სხვაგან. ეს შეოსელი არ არის. კარგი, მაგთ იყოს 899 10 10 10 გამოუშვი. გამოუშვი. ერთი წამი დავწყნარდე კიდე ცოტა ხარ. გამოუშვი. ეხლა ერთი წამით, ან წადით აქედან, ან რაღაცნაირად შეიგნეთ პირდაპირ, რომ არ არის ეს სატელეფონო კომპანია. თუ ნებავთ ნომრები, გვაქვს. აი აგერ. რა, აბა სადავა, სადავა. ნომრები. საპატრულო პოლიცია ეს, პატრული. არ არის პრობლემა, რა, პატრული 10 10 10 გამოუშვი. მომეთ რამე, ნომერი, მომეთ ხარ. მოდი, აი აქ დააცვალიერეთ რამე თუ გინებართ. არ გინდათ? აი მე ან თქვით რამე სხვა თუ გინდათ. აი მსგავსი ნომერი თქვით რამე. აი 3 აი მინდა მაგალითად პატ 001. პატ. პატ 001. პატ 001. თქვენ ხო ვასო, ვასილი, ვასო ხო? ვასო, დიახაც ვასო. მე პატ რასო? პატ პატივცემული ვასო, პატ. მომეც პატ 001, მომეც ნომერი. პატ 001 გასულია ეს ნომერი, არა გვაქვს. აგერ ძალიან კაი ნომერები გვაქვს, ეს მოგიხდება თქვენ ძალიან. რომელი? აი, აი ეს ნომერი. აგერ ძალიან კარგი ნომერია. აბა ნახე. აი ეს მოგიხდება თქვენ. თქვენ ავტომობილს არ აქვს მნიშვნელობა, რა ავტომობილი ყავთ, მოუხდება თქვენ და ეს გაიავითო? კი, კარგი ნომერია ძალიან. ძალიან კარგია, კი, კი, მართლა კარგი ნომერია. ესე იგი არ მატყუა. არ გატყუებთ, კაცო, ჩემი ბიჭი, ამას ხმარობ 3 წელია ზამთარში, ზაფხულში პრობლემა არა, არაფერი არ მოს. კაი ნომერია, კაი ნომერია, ყველა სეზონს უხდება. არ მომწო, სადაც ეს ნომერი არ მომწო, არ მო, იცოდე გიჩივლებ. ვაი, იცოდე რა დღეში გამოგატარებ, შენ აზიარა ხარ. ერთი დღე სად მიჩივლებ, შენ ჭირი მე ხარ მიჩივლებ. იცოდე გიჩივლებ. სახანძროში გიჩივლები ცოტა. არა, ეხლა ეხლა გაჩერდი. ეხლა ერთი სახანძრო არ არის. თუ არ გიჩივლო, მე. არა, საჭირო, გეხვეწებით. არა, რა. სახანძროში გიჩივლე. მოაგვარეთ ყველაფერს. საჭირო. ამანერვიულე. არა, ამანერვიულე. ამანერვიულეს. ანერვიულებული ხარ? ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია. სახანძროში გამოყვევით, იმათთანაც ორი კითხვა მაქვს დაახლოებით. მე საჯარორაში წავიდეთ ზედა თქვენებთან. საჯრნონო ერთი ეკნება თქვა. კი, ანერვიულები ხო ხარ? განწარდით, აი ძალიან მიხარია. შენ გაეთრი აგერ, გამოდი. მოდი. შენ მოდი. აგერ. მოდი. მოდი.